სამყარო მშვიდობისა მეგობრებო, თქვენ მოხვდით ტაროს ხელოვნების გვერდზე. ჩემი სახელია მარია და ახლოვდება თვის ბოლო. შესაბამისად გვექნება დღეს 29 ნოემბრის დღის არკანის ენერგიები. ძალიან მიხარია, რომ ესე სტაბილურად გაგვიგრძელდა და მეც მოტივირებულად შევძელი, რომ ყოველდღიურად ჩამეწერა თქვენთვის გაშლები. ნახოთ 29 ნოემბრისთვის დღევანდელი დღის არკანის ენერგია რა იქნება თქვენთვის. პენტაკლების დედოფალი. ძალიან შეიძლება იყოთ დღევანდელ დღეს იზოლირების ხასიათზე და არ გქონდეთ მაინც და მაინც სოციალიზაციის სურვილი. თქვენს კომფორტის ზონაში იქნებით, ძალიან კომფორტულად, ძალიან წყნარად, მშვიდად ოჯახური საკითხებით და საქმეებით დაკავებული, და ზოგიერთები საქმიანობით, მაგრამ მაინც და მაინც კომუნიკაბელურები არ იქნებით დღევანდელ დღეს. გაგიკვირდებათ და გეტყვით, რომ შეიძლება არ ვიცი ხა ამ პერიოდში გერისხებოდეთ ხელფასი და ამის მოლოდინში იყო და ტკბებოდეთ იმით, რაც დაგრჩათ თავშოთ ამ თვის მანძილზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რაღაცა ისეთი არის, აი საკუთარი შრომის ნაყოფით ტკბობა, მაგრამ ნაკლები სოციალიზაცია, უფრო დასვენების სურვილი და ის რაც დაუშვათ ოჯახური საქმეები არის, აი ამის კეთებაზეა უფრო ორიენტაცია, ორიენტირება, ვიდრე დაუშვათ რაღაცა აქტიური მიმოსვლები ან აქტიური კავშირები ვინმესთან, ხო? საბოლოო ჯამში მშვიდი და სასიამოვნო დღე იქნება, დატვირთული ყოველდღიური საქმიანობებით, არაფერი ისეთი განსაკუთრებული მე ესე ვიტყოდი, რაღაცა ძალიან ესეთი დინჯი და კარგი ენერგიებია, საინტერესო, სასიამოვნო, რაც ყველაზე მთავარია და კმაყოფილებით სავსე. წარმატებებს ვისურვებთ ჩემო ძვირფასებო, დამიკომენტარეთ რამდენად რეზონირებს ეს ვარიანტი თქვენთვის. პირადი ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Instagram-ზე, WhatsApp-ზე ან Viber-ზე პირად შეტყობინებაში და მე კი დაგემშვიდობებით დღევანდელ დღეს დროებით.